დიახ, ეს უხეში ტესტ-დრაივია. ალბათ თქვენს გაინტერესებთ საიდან აღმოჩნდით ამ გაუგებრობაში. All these things blowing up my phone like where are you? Only ever got time for one that wants my boo. Cause the bum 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 if the love ain't true, stay out of my face. Ain't no way you're winning this race. Look like a fool when you're trying to keep pace. You don't even stand a chance keeping up anyway. Hey, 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 I'ma spare you the pain. Keep this memory out your brain. Can we leave this drama for a different day? Got you tulips in a twist. Hand up boss like communist. No, I can never ever get back all the things I missed. But I'm that man that think you got the gist. Got your tulips in a twist. Boss like communist. No, I can never ever get back all the things I missed. I'm that man that think you got the gist. I wouldn't wanna be last night. It's not the same place where I ended up right. Running quick when the time is tough. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი და თქვენ უყურებთ europebet-ის ახალ პროექტს. რა თქმა უნდა, ეს ის ავტომობილია, რომელიც შეფუთული იყო და დღევანდელ ვიდეომდე არავინ არ იცოდა თუ რა მანქანა იყო. ეს არის Jeep Grand Cherokee. ყველა საინტერესებს თუ რას უპირებთ ამ მანქანას. ეს თქვენზეა დამოკიდებული. მე მინდა რომ თქვენ კომენტარებში დაწეროთ თქვენი იდეები თუ რისი გაკეთება შეიძლება ამ მანქანით და ჩვენ ვეცდებით რომ ეგ ყველაფერი განვახორციელოთ და თქვენი სურვილები ავასრულოთ. Ну, რა თქმა უნდა, ექსტრემალურ სიტუაციებს გულისხმობ და ექსტრემალურ ტარებას გულისხმობ. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს გეგმა იყო, რომ გაგვეგო უძლებდა თუ არა ლაპების გარეშე ევაკუატორიდან ჩამოსვლას. ასევე ამოვედით ლისე, გვაინტერესებს თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ მანქანით ამ ტერიტორიაზე. პირველი ვიდეოა და ну, საბოლოო ჯამში საბოლოოდ გვაინტერესებს თუ რამდენად ამტანია ეს მანქანა. კარგად არის გაკეთებული, მაგეებზე უკვე მე შეგვიძლია ვისაუბროთ ვიდეოში, თუმცა მაინც დანიშნულება ამ ვიდეოს ის არის, რომ ამ მანქანამ უნდა გაუძლოს იმ იდეებს, რომელსაც თქვენ დაწერთ კომენტარებში. აი რა გავაკეთოთ, რა კორპუსიდან გადმოვაგდოთ, ანძაზე ჩამოუკიდოთ, ორმოში ჩავაგდოთ, დავფლათ, რაღაც მანქანებს გადაუვაროთ ზევიდან თუ რა, თქვენ უბრალოდ დაწერეთ თქვენი სურვილები, ჩვენ ავარჩევთ კომენტარს და მე მიუყვებით სათითაოდ რომ შევასრულოთ ეგ თქვენი სურვილები. ერთ იდეას გეტყვით თუ რა იდეა გვაქვს 1 აპრილამდე თუ ავალ 300,000 გამომწერზე ჩვენ ავიღებთ ერთ-ერთ ავტომობილს ჩვენი უხეში ტესტ-დრაივის ფარეხიდან, გარაჟიდან მოვიყვანთ და იმ მანქანას გადავახტუნებთ აი ამ მანქანას. ანუ ერთ-ერთ მანქანას ავარჩევთ, მე გამოვექანებით ამ მანქანით და იმ მანქანას უნდა გადავახტუნოთ. საზეიმოდ ვარ გამოწყობილი, იმიტომ რომ ახალი წელია, აქვე მინდა მოგილოცოთ ახალი წელი მრავალს და ეს არის წარმატება მინდა გისურვოთ და რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ჩვენს გვერდით ხართ და აი ამ ნაბახუსევზე აი ამ ვიდეოს უყურებთ. უკვე ხვდებით რომ 2023 წელი ძალიან საინტერესო იქნება, ამიტომ დღეს არ დაგღლით. ეს ვიდეო იქნება გასართობი ვიდეო, პირველი ვიდეო 2023 წელს და რავი, ჩაჩილავდით, ისიამოვნეთ გაზიანი სასმელები დალიეთ რომ აზე მოხვიდეთ და ისიამოვნეთ ამ ვიდეოთი. ჩიკო! გილოცავთ ახალ წელს, მრავალ წაესარით, გავაგზავნოთ ჩვენი ვიდეო.
ორიოდე სიტყვით გაგაცნობთ ჩვენ Grand Cherokee-ს, ეს არის 2001 წლიანი 4-დან 2 6 ცილინდრიანი Grand Cherokee. Ну, ცოტა რაღაცები გადაკეთებული, ყველაფერი მე თვითონ არ ვიცი, იმიტომ რომ ვინც ააწყო იმასთან არ მისაუბრია, ჩვენ ვიყიდეთ იმის გაყიდული, მეორე ხელიდან ჩვენ ვიყიდეთ და მესამე ხელი გამოვდივართ ჩვენ. Ну, ბრუტალური ვიზუალი აქვს, ნამდვილად, უდაოდ ლამაზი არის, ანუ ოფროუდისთვის ლამაზია და აგრესიულია ძალიან. ეს ჯანით სავარაუდოდ ყოფნის, იმიტომ რომ ვიდეოები რაც ნანახი მაქვს, ძალიან მაგრად დადიოდა. საბურავები შესაძლებელია, ჯერ არ შეგვისწვია, იმიტომ რომ ეს არის გაცნობითი ვიდეო, რომ უბრალოდ გამოვაჩინეთ მანქანა თუ როგორია. ეს საბურავები აი პირდაპირ ვიძახი, რომ მოსახსნელია და გადასაყრელია. იმიტომ რომ პროტექტორი რეალურად აღარ აქვს დარჩენილი, ძალიან პატარა პროტექტორი აქვს დარჩენილი, რაც ტალახისთვის ძალიან ცუდია. ზოგადად ცუდია, მაგრამ ტალახში ეს ვერაფერს ვეღარ იზავს. Ну, შეღებილია ისე, რომ არ დაიკაწროს და ჩვენს ყურადღებას არ ვაქცევთ მაგას, ის ლედები მუშაობს, ჯალამბარები მუშაობს, დღეიდან ჯალამბარა გიორგა დამიძახეთ, ორი ჯალამბარი მაქვს, ორი ჯალამბარიან. ანუ ლიბიოტკები მუშაობს, ნახეთ, წინა ყოველ შემთხვევაში მუშაობს, დღესაც შევამოწმე, გამოვწიე და რაღაცებს ჩალიჩობს დაქოქილზე, ყველაფერი ჯიგრულად ისე როგორც უნდა იყოს. მოდით ძრავსაც ჩავხედოთ, აქ საინტერესო ხარ რო გითხრათ, რომ რაღაცა ჩუდებით მეთქი, არა, იმიტომ რომ ну, ამერიკული სული და გულია ესე გამოიყურება. ჯიპის დიდი ლოგო გვაქვს, 4-დან 2 აწერია ზევიდან. ერთი საინტერესო ის არის, რომ გადაცემათა კოლოფი მექანიკა აყენია, ანუ ეს მანქანა მექანიკურია, დიზელის დავაყენეთო, ერთხელო ჩაგვეშალაო, ეს რაღაც გვეყენაო ბენზინისო, ეხლა დიზელის დავაყენეთო, წარმოდგენა არ მაქვს, 5 სიჩქარიანი არისო, თუ არ ვწდები და ну, მაგასაც ყველაფერს გავიგებ, საბოლოოდ თუ როგორია. უკანა მხარესაც გავიდეთ, ну, სლედი უკვე გითხარით, წინა ზედა ლედი რაც არის, დიდი ეგეც მუშაობს. აქ მეორე ჯალამბარი აყენია, ბიოტკა, აქაც პატარა ლედები გვა განათება და ნუ აი მთლიანობაში მანქანა მართლა მაგრა გამოიყურება. აი ესეთი აი რომ არ დაგენანება ზუსტად ეგრე ეს აგრესიული კრილოები, საკაიფოდ გამოწეული დისკები გარეთ გამოყრილი, რომ აი პირდაპირ ტალახზე სველზე რომ გადაივი ყველაფერი შემოგესხას და მაგ ყველაფერს გავივლით, ამ მანქანით ვივლით ყველგან. გაფუჭდება წავალ ცენტრში გავაკეთებთ. გამოვიყვანთ ვივლით, გაფუჭდება წავალ ცენტრში, გამოვიყვანთ წავალ ცენტრში და აი ესე ვიქნები. სანამ ეს მანქანა იმას არ შეასრულებს, რაც ჩვენ გვინდა. აი ესე. გაწკეპილმა უნდა ვიარო ხოლმე ტალახში, მძღნერში და ქაქში ამ მანქანით, იმიტომ რომ უფრო რაღაც გასხვავებული შეგრძნებები გაქვს. შიგნიდან რა გითხრათ, ნორმალურად გამოიყურება, ჩემ და გასაოცრად და ჩვენ და გასაოცრად, იმიტომ რომ ტორპედო არ დახეთქილი არ არის, ყველაფერი თავის ადგილას არის. სავარძლები აყენია ტყავის, სავისი გათბობით, ფეჩი მუშაობს, ყველაფერი სიგნალი გვაქვს. ჯიპის ლოგო, ორი ჯო გვაქვს, ეს ის ყავისფერია, წინაზე რო ჩავდეთ, ჰელი იმენა ჩავისხით და ჩავისხით. კილები აგვაქვს, არ ვყრით, ვცდილობთ რომ არ დავანაგვიანოთ გარემო და სხვა რა შეიძლება, შავიჭე ლუკი გვაქვს, იმენა. თუ ამოვყირავდი ერთი შვიჭი, აქედან შეგიძლიათ მე ამომაზრუნოთ ხოლმე, ეს უნდა გავწიოთ ცოტა რომ გამოვეტიო აქედან. ჩემი გამოცდილება ოფროუდში არის ესეთი. დონატეს ვაკეთებდი ბავშვობაში მანქანით, ამოვყირავდი დაიწვა. საშინელი მოგონება დამიტოვა, აი მეხსიერები და მინდა წავშალო ეგ, მაგრამ ვერ ვშლი, აი ყველაზე ცუდი გამოცდილება იყო, 16 წლის ვიყავი, ლისზე სხვათა შორის ღამე გავიპარეთ, მამაჩემის მანქანა, ძმთელი უბანი ვიჯექით იმენა დედას 10 ლარით მოგვივიდა 20 ლიტრი და აი დავკატაოდით მამაჩემი საქართველოში არ იყო, ფაქტიურად მანქანა მოვიპარე გავრეცხავებათი და ამოვყირავდი, დაიწვა მამაჩემი, ჩამოვიდა და ჯართის პულს ვერ შეუგროვეთ. ნუ ეგ ძალიან ცუდი გამოცდილება იყო, აი პირდაპირ გეუბნებით რომ მაგან ძალიან ცუდი მოგონებები დამიტოვა, ასევე შიში და ნუ აი დამიტოვა, რაც კი შეიძლებოდა ცუდი მომხდარიყო, დედამიწა თავზე გეცემა ღამეს, ამობრუნდით რა ხდებოდა ვერ გავიგე. დიზელის ხმა ეხას ჩამესვის, დაქოქილი იყო რა თქმა უნდა, ფანჯრებიდან რომ გადმოვიდე, ტიკ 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 შენი დედა, აი რო ვიძინებ ხოლმე ტიკ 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 დიზელი ტიკ ტიკ იმესვის და აი დიზელი იმენა მეზიზღება ყველანაირი მანქანა, აი ყველანაირი დიზელი მეზიზღება მაგის მე ტიკ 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 და ეს ტიკ ტიკ ჩაიწო დედა სახანძრომ ჩააქრე ტიკ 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 კიდე მუშაობდა ძრავი მე მგონი ნისან ტერანო იყო პირველი 4 კუთხედები როა. იმედია მოგეწონათ დღევანდელი წარდგენა, სიურპრიზ ავტომობილის გამოჩნდა, არის ნადირი ჯიპ Grand Cherokee. იდეები თქვენთვის მომინდია დაწერეთ, ოღონდ რეალური ეხა რაღაცა მეორე სართულიდან სახურავით გადმოხტი და ცეცხლი მოუკიდე და ისე გადახტი სადმე ტბაში თუ მოასწრებს სანამ დაიწובה ჰაერში და არა. აი ესეთი რა რეალური, აი რაც სანახაობრივია, რისი გაკეთებას მართლა შეიძლება. კასკადიორობას არ დავიბრალებ, მაგრამ რაღაცებს გავრისკავ. ეხა ისეც არა რომ ჩავკვდე და დაიკეტოს უხეში ტესტ დრაივი. ანუ
მინიმუმ და გადავრჩე ისე რომ პატარა რაღაცა სინიაკებით გამოვწრე. ერთი რა ძალიან გვინდოდა ორივეს მე და გიოს გვაინტერესებდა ევაკუატორიდან პირდაპირ თუ ჩამოვიდოდე, აი გადმოხტომა გვინდოდა, აი უეჭველი რაც გვინდოდა, ეგრევე პირველი ეგავაკეთეთ. მეორე გვინდა 300.000-ზე რომ ჩვენ ერთ-ერთ ავტომობილს გადავახტეთ, უხეში ტესტ-დრაივის მანქანას ავარჩევ და გადავახტეთ და მესამე ჩემი სურვილია, არ ვიცი რამდენად რეალურია, მაგრამ მინდა რომ აი სადმე ცენტრი აი შუშებიდან გადმოვხტე, მაღაზიას ვიმუშავებ, მაგ შუშებს ვიპოვე სადმე და იქიდან უნდა გადმოვხტე. აი ამით უნდა გამოვანგრიო შუშები და სადაც დავეძნეყო. უეჭველი მინდა მაგის გაკეთება. ერთი ავისრულეთ უკვე, ორი დაგვრჩა ასასრულებელი, თქვენს დაწერეთ იდეები რა შეიძლება კიდე რომ გავაკეთოთ. ნუ ოფროუდერებმა უფრო იცით ხოლმე რაღაცა ადგილები, გზები, კარგი მონაკვეთები, საწავიდეთ, ახლოს რო იყოს თბილისთან ეგრე გვირჩევნია, პრაქტიკულია გადაღებისთვის და ყველაფერს ვეცდებით რომ რავი, თავი მოვაბათ, გავაკეთოთ, დავგეგმოთ და გადავ. საინტერესო წელი გეულდებათ წინ. სათანადოდ ვერ დავისვარე დღეს, იმიტომ რომ რაღაც უცნაური ახალი წელი გვაქვს, მზე ჩავიციო მეთქი უფრო საინტერესო იქნებოდა თქვა, აი შარვალ კოსტუმით მინდოდა ტალახში ჩახტომა, მაგრამ არ გამოვიდა ტალახი არა, ამოშრა, ყოტბები დაშრა და რა ვიცი. ამიტომ ამ შარვალ კოსტუმს ვინახა, აი ყველა ვიდეოში, აი მენაც კაპუნებით უნდა ვიარო ოფროუდზე, აი შეუსრულებელი ჩელენჯი უნდა ჩავატა, აი ჯალანბარი ტალახში ჩახტომ. იმენა აი ამ შარვალ კოსტუმს ვინახავ. და მე აუქციონზე 5 ლარამდე ვინ შეიძნეს აი მთლიანად ვყიდი. აი გაურეცხავს პირდაპირ სეზონი რომ დამთავრდება შარვალ კოსტუმით, აი შარვალ კოსტუმით და გავყიდო. ამიტომ დაელოდეთ ეზმანი მიდის, ისტორია დაეწერება ამ ზმანს, საროზმანს და ყველაფერს შევასრულებთ. ეხა აქ გადავაჭერ პირდაპირ სადამდე ცივილის ეს მანქანა, აი თბილისის ცენტრამდე სანამ ჩავა, აი ყველაფერი ცუდი რაც იქნება, ყველაფერს უნდა გადავუარო. წავედით, გავერთოთ And I boss like communist. No, I can never ever get back all the things I missed. But I'm that man that think you got the gist. Got your tulips in a twist. And I boss like communist. No, I can never ever get back all the things I missed. I'm that man that think you got the gist. Killers if I flip it too hard, so I'm waiting for two. ბევრი ვიარეთ, ცოტა ვიარეთ, მოვედით საბოლოო ცენტრში, იმიტომ რომ პირველი გავლა წარმატებით დასრულდა, მაგრამ რაღაცები გაუფრთხდა მაგ მანქანას, ჩამოუწერეთ ყველაფერი ის გამოსწორებაც გვინდა, რომ ჩავასწორ და გავაკეთოთ, დავტოვეთ ჯიპის ცენტრში, რაც გვინდოდა ის გავაკეთეთ, სატესტო გავლა, იმიტომ დავარქვით, რომ უნდა ყოფილიყო სატესტო, რომ გვენახა ავტომობილი გაგვეცნო და გვენახა თუ როგორ დადიოდა, როგორ იქცეოდა, რა ჭირს, რა უჭირს, სუსტი წერტილი რა აქვს, ძლიერი მხარე რა აქვს, ყველაფერი გავიგეთ. ამიტომ ეხა იმ პატარა დეფექტებსაც გამოვასწორებენ, რაც გვინდა რომ უკეთესად მუშაობდეს და მომდევნო ვიდეოებს უფრო თამამად შემოგთავაზოთ, აი უფრო თამამად გადავიღოთ. და ლაიქეთ, დააკომენტარეთ, ჩვენი უხეში ტესტ-დრაივი ყოველთვის თქვენ წინაშე ახალ და ახალ საუკეთესო ვიდეოებს შემოგთავაზებთ ხოლმე, ამას მეტი ლაპარაკი აღარ უნდა, მე მგონი ამ ვიდეოთი უკვე ხვდებით თუ რა წელი გველოდება წინ. დროებით. ჩასხარეს უძა. ოდნავ მოუჭიეთ, რომ სახეში მოხვდეთ. გილოცავთ ახალ წელს. იმედია გაგისწორდათ დღევანდელი წარდგენა. იმედია გაგისწორდათ ფუ